დღესამების საკათედრო ტაძარში ღალიის ღვთისმშობლის ხატი მიაბრძანეს, რომელიც პატრიარქის კურთხევით კვიპროსის ეკლესიაში დასაბრძანებლად დაიწერა. ხატი რამდენიმე დღის განმავლობაში სამების ტაძარში დარჩება, შემდეგ კი მას კვიპროსში გადააბრძანებენ. მართლმადებელი სამყარო დღეს მღვდელმოწამე ათენოგენისა და მისი 10 მოწაფის ხსენების დღეს აღნიშნავს. წელს დასრულდა ეს ხატი. ეხლა დაბრძანებული იქნება პატრიარქის კურთხევით სამებაში და მე ალბათ ისევ პატრიარქის კურთხევით და მეუფესობას ხელმძღვანელობით წავბრძანდება კიპრზე. შემდეგ მეუფე ჩააბრძანებს იქ, დაბრძანდება ეს დედახატი კიპრზე და პარველი იქნება ჩვენი ქართველების და ბერძნების მართლმადებლური ეკლესიის